ادرس قینلی ძალიან მაგარი იყო ძალიან სანდო ერთგვარ რომანი ახლა ბურხს რო ახრახნი აი გამოფიტულია ფაშარი რაღაც ისეთი რა ძალიან ადვილად შადის ადვილად რო შადის ადვილადაც ამოდის ცნობილი ქართველი მთასრულელი ბიძინა გუჯაბიძე აცლეულებია მყინვარწვერს ლაშქრავს და კარგად ამჩნევს, რომ ყინული ყოველ წელს სულ უფრო და უფრო იხევს უკან. თითქმის 5000 მეტრის სიმაღლიდან სპეციალურად მთავარი არხისთვის ესკადრები სწორედ გამოცდილმა ალპინისტმა გადაიხო. ესეც მწვერვალი ვორწვერი, სუკათკათა და თოვლიანი იყო ხოლმე. მარცხენა მხარეს ეძე უკვე საერთოდ აღარ შეჭა თოვლი ყინული. აქაც ცენტრში, მწვერვალის ძირში, ხედავთ რამდენი კლდე და ეს არის გამოჩენილი და ესეც მალე აღარ გვექნება. მყინვარწვერზე არსებული ვითარება კარგად აჩვენებს, რომ კლიმატის ცვლილებების გამო კავკასიონის მყინვარები მასობრივად დნება. თითქმის ანალოგიური ვითარებაა ყველა მწვერვალზე. ტენდენცია შეიარაღებელი თვალითაც ადვილად შესამჩნევია. თუმცა მეცნიერებმა შეისწავლეს რა მასშტაბის ყინული გაქრა ჩვენი მთებიდან. კლიმატის ცვლილების გამო წვიმარი უკვე ამოსული, მყინვარები უკან იხევს და ფრონტის ხაზია, ეხლა გერვართ აი ამ ფრონტის ხაზი და ფელი ეს ფრონტის ხაზი გვიგრძელდება ფელი კავკასიონის სამხრეთ ფერდის გასწვრივ. კავკასიონზე მყინვარების მდგომარეობა წლებია მეცნიერი ლევანტიელიძე აკვირდება. ირკვევა, რომ ბოლო საუკუნის განმავლობაში მყინვარების მთლიანი ფართობი დაახლოებით 46% შემცირდა. მონაცემების ანალიზმა აჩვენა, რომ 2000 წლიდან 2020 წლამდე მყინვარების შემცირება 4-ჯერ მეტია, ვიდრე ეს 1911-1960 წლებში იყო. მასშტაბური კლება კი 2014-დან 2020 წლებში დაფიქსირდა. მკვლევარების შეფასებით კლების ეს მაჩვენებელი გეოლოგიურად ასეთ მოკლე დროში სახიფათოა. პროგნოზი კი საგანგაშო, რადგან უახლოეს ათწლეულებში ცნობის პროცესის დაჩქარება კიდევ უფრო მეტადაა მოსალოდნელი. ბოლო 4 წელი უკვე 2000 წლის შემდეგ ყველაზე მაღალ ნიშნულზე ავდივართ, ცნობის ტემპი ისეთი გაზრდილია. და ერთ-ერთი სცენარის მიხედვით უახლოეს 10 წლეულებში მოსალოდნელია, რომ აღმოსავლეთ კავკასიონზე ნიშნულოვანი ნაწილი ამცირე ზომის მყინვარებისა მოსალოდნელია, რომ გაქრეს. რა საფრთხის წინაშე გვაყენებს კავკასიონზე მყინვარების მასობრივი დნობა? მყინვარების გაქრობა მდინარეებში მყინვარული ჩამონადენის კლებაზე პირდაპირ აისახება, რაც იმას ნიშნავს, რომ შემცირდება ან სრულიად გაქრება მტკნარი წყლები და მყინვარული ჩამონადენები. დამატებით საფრთხეს კი ისიც ქმნის, რომ მყინვარების დნობისა და მყინვარული ნაშალი მასალის ურთიერთქმედების შედეგად წარმოიქმნება მყინვარული ტბები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში სტიქიური უბედურებების ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია. მეცნიერები ამბობენ, რომ სწორედ ამიტომ კავკასიონის მყინვარებზე მონიტორინგი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ამისთვის საჭირო არის მონიტორინგის სისტემა ერთი და მეორე არის წინასწარ იყოს დაგეგმილი ხეობები და ასე ვთქვათ დატვორვის ზონები განისაზღვროს ამა თუ იმ ხეობაში რათა თავიდან იყოს აცილებული პრობლემები და ეს დატვორვის ზონები მოიცავს თავისთავად რისკის ზონების დადგენასაც. მონიტორების ნობა ეს იწვევს დინარეებში დროებით წყლის რაოდენობის ზრდას, ეს ქმის ილუზიას, რომ ჰიდრორესურსები ჭარბად არის ქვეყანაში, ამის გამო იქნება ჰესები, თუმცა არ არის შეფასებული რამდენი ხანი იმუშავებს ესესი ამ ყინვარის ნადნობის წყლის ხარჯზე, იმიტომ რომ ყინვარი არ არის ამოუწურვადი რესურსი, ის ამოუწურვადია და კავკასიაში, ისე როგორც საქართველოში, უკვე არაერთი ყინვარია გამქრალი. მყინვარული მასის მოვარდნის პარალელურად კი ადრეული გაფრთხილების სისტემების არარსებობას შეეწირა შოში 32 ადამიანის სიცოცხლე. ტრაგედიიდან თითქმის 1 წელი გავიდა, მაგრამ ადრეული გაფრთხილების სისტემა სრულყოფილად ჯერ კიდევ არ არის გამართული. მკვლევარები ამბობენ, რომ შოვის ტრაგედიის შემდეგ კიდევ არსებობს დამატებითი საფრთხე, რომ მყინვარები მოწყდეს, რადგან იქ მასობრივი დნობაა დაწყებული. სისტემის გასამართად დიდი თანხაც გამოიღო, მაგრამ ამ ეტაპზე სამუშაობები დასრულებული ჯერ კიდევ არ არის. ასეთივე სახიფათო ზონები კი თითქმის მთელს კავკასიონზეა. ალია გაფრთხილების სისტემების მონტაჟის სამუშაოები დაწყებულია, მაგრამ პროცესი ხანგრძლივია. გვაქვს თუ არა დროკი, არავინ იცის. ეხა მიდით საფრთხეების გამიჯნა, ზუსტად სად რა საფრთხე არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპის საფრთხეები შეიძლება მოხდეს, როგორც ვარცოფი, ასევე მეწყერი, ასევე წყალდიდობა და შესაბამისად მიდის იდენტიფიცირება, სად რა უნდა გაკეთდეს.
Kaukasionze sul 2020 მყინვარი ამათგან 735 საქართველოს ტერიტორიაზე მდებარეობს. მყინვარები მასობრივად სწორედ გლობალური დათბობისა და ადამიანის ბუნებაში უხეში ჩარევით ქრება. დედამიწაზე ტემპერატურა 1880-იანი წლებიდან დღემდე 0.8%-ით მოიმატა. ანტარქტიდა ყოველწლიურად 250 მილიონ ტონა ყინულს გარგავს. მეცნიერების პროგნოზით თუკი ტენდენცია ასე გაგრძელდა, საქართველოში 2100 წლისთვის ტემპერატურა 4.2 გრადუსით მოიმატებს. 21 საუკუნის ბოლომდე კი დედამიწაზე ტემპერატურა შესაძლოა საშუალოდ 3 გრადუსით გაიზარდოს. და თუკი ეს ასე მოხდება, უხეში გაცვლებით მსოფლიო ოკეანის დონე დაახლოებით 1 მეტრით მოიმატებს და პრობლემა შეუქმნის ისეთ ქალაქებს, როგორიცაა ნიუ-იორკი, რიო-დე-ჟანეირო, სან-ფრანცისკო თუ სიდნეი. ჩვენ შემთხვევაში კი გახშირდება სტიქიური უბედურებები, რომლებიც მყინვარების მასობრივი დნობითაა გამოწვეული.